მე ვარ ანდრია უჩხექიძე, 7 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა თამაში და სწავლა. უფრო მეტად მიყვარს თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია კალათბურთი. კალათბურთი შემაყვარა მამამ. ბავშვობაში სულ მეთამაშებოდა და მერე შემიყვანა კალათბურთზე. ყველაზე კარგად გამომდის შორიდან ჩაგდება. ისე ყველაფერი კარგად გამომდის. ფეხბურთით მიყვარს, ბევრი გოლიც გამაქვს. ჩემს კარიერაში მაქვს გატანილი 65 გოლი. ერთი გოლი გამომინდა ყველაზე ლამაზი. წამაქცეს და ჯარიმა იყო და ცხრიანში გავიტანე. მე კარგად ახდა, ისე მაგრად ავარტყე, რომ ვერ აიღო. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე ნაკრებში მინდა ვითამაშო 7 ნომრით. სახლში მაქვს 5 ფორმა. მე მინდა მქონდეს ლურჯი ფორმა. უკან უნდა მეწეროს შვიდიანი და ოჩხექიძე. მე რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე კალათბურთელი. თუ კალათბურთელი არ გამოვალ, მაშინ გამოვალ ფეხბურთელი. თუ ვერც ერთი ვერ გამოვედი, მაშინ გამოვალ პოლიციელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ ვთამაშობ. მყავს კარგი კლასელები და მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია გაბრიელი. ყველაზე ჭკვიანია თემო. ყველაზე მშვიდია მარიტა. ყველაზე ცერქვია დათა. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და მეგობრული. სიმპათიური ვარ, მაგრამ შეყვარებული არ მყავს. ბაღში მყავდა ლამაზი შეყვარებული. იმ გოგოს იმიტომ დავშოვდი, რომ გამაბრაზა. სოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 25 წლის. მეყურება ორი შვილი ბიჭი და გოგო. რას დავარქმევ ნინა დემეს და ნინას. ჩემს ცოლს დავარქმევ ნისას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მისტერ მინდია. მხიარულია, ჭკვიანია და მეგობრულია. სახლში ვცხოვრობ მე, ძმა, დედა, მამა და ბებო. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა, ერთი და. ჩემი ძმა არის 9 წლის და ჰქვია გაბრიელი. არის ჭკვიანი და ცელქი. ის ალბათ გამოვა მაღაზიის გამყიდველი. მამიკო არის სიმპათიური, ჭკვიანი და მხიარული. დედიკო არის ლამაზი, სურნელი, თბილი. ძალიან უყვარს და სულ მეხუთება. აკეთებს ძალიან გემრიელ საწმელებს. ყველაზე კარგად აკეთებს სუფს. მე ძალიან მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. მოლთმინები ძალიან მიყვარს. საყვარელი მოლთმინია კუნინძები. მეც მინდა ვიყო კუნინძა. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ჩინეთში. წინა ბავშვებმა დამიტოვა კითხვა. მისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ლაქისთან ერთად. ისაა ჩემი მეგობარი, კარგი ბიჭი. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. რა მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია პლეისტეიშენი. ბედნიერება არის კალათბურთის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.